მოგესალმებით ყველას. ძალიან ბევრი შეტყობინება შემომდის და ხშირად მეკითხებიან, რომ კომპანია არის თუ არა ქსელური და ზოგ შემთხვევაში უჭირთ დაჯერება, რომ მე რომ ვპასუხობ არ არის ქსელური, მაინც უჭირთ ადამიანებს ამის დაჯერება, იმიტომ რომ მართლაც ლეგენდა კომპანიასთან გვაქვს საქმე, რაზეც ახლა მე თქვენ მოგახსენებთ. არ არის ქსელური ეს კომპანია, პირველ რიგში ამით გაგახარებთ. არ არის აქ ყიდვა-გაყიდვა და რა განსხვავებაა ახლა ქსელურსა და კლუბურ კომპანიას შორის. ფაქტიურად ამაზონის მსგავსი არის და ბევრად უკეთესიც კი. ქსელურ კომპანიებში, რა თქმა უნდა, ყოველთვე თქვენ უნდა გააკეთოთ შესაბამისი ქულები და თუ რა თქმა უნდა არ იქნა იმდენი მომხმარებელი, იძულებულია ადამიანი, რომ თავად შეიძინოს ესა თუ ის პროდუქტი, რადგან ის ქულები უნდა შეასრულოს აუცილებლად და ხშირი შემთხვევები არის, როდესაც სამწუხაროდ ვალებშიც ვარდებიან, ან სახლის აწყობად ექცევათ, იმის გამო, რომ სხვა გზა არ არის, უნდა შეიძინოს ქსელურ კომპანიაში, ასე არის, სამწუხაროდ. რა განსხვავებაა ეხლა ჩვენს კომპანიასა და ქსელურ კომპანიას შორის? ძალიან დიდი განსხვავებაა. დღე და ღამესავით, ცა და დედამიწასავით არის განსხვავება ძვირფასებო. რადგან თქვენ აქ შეიძლება წლებიც გავიდეს, მაგრამ თქვენ თუ არ გაქვთ სურვილი, არ შეიძინოთ ეს პროდუქტი. აქ თქვენს კეთილნებაზეა, გსურთ შეიძენთ, არ გსურთ არ შეიძენთ. აქ კომპანია არ გავალიდებულებთ, იყიდოთ, გაყიდოთ, ქულები და მსგავსი რამ არ არსებობს. ამიტომ ვამბობ, ცა და დედამიწასავით არის განსხვავება. აქ გაქვთ სრული თავისუფლება. მხოლოდ და მხოლოდ კომპანია ლივგუდის მუშაობაში მოიაზრება ის კეთილი მხარე, რაც ამ კომპანიას გააჩნია. თქვენ უნდა გასცეთ რეკომენდაცია კომპანიის შესახებ. და ერთი ვალდებულება, რაც თვეში 27 ლარი უნდა გადაიხადოთ, 10 დოლარი, დღეში 30 ცენტი. სამაგიეროდ თქვენ ხდებით ამ კომპანიის აფილირებული შვილობილი პარტნიორი და თქვენ აწარმოებთ თქვენს ონლაინ ბიზნესს სახლიდან გაუსვლელად, სადაც გაქვთ ხელფასი მზარდი და ისიც დოლარში. ალბათ ყველას მოუნდება ასეთ კომპანიაში მუშაობა. 3 წელია, რაც ეს კომპანია არსებობს და რაც ამ კომპანიის აფილირებული პარტნიორი გახლავართ, ერთ-ერთი ლიდერი ოქროს სტატუსში. და წარმოიდგინეთ, დღესაც კი რაღაც მიჭირს ხოლმე იმის დაჯერება, რომ მე არაფერს აღარ ვყიდი. არ ვყიდულობ, არ ვყიდი და არ მაქვს მოვალეობა ქულების. ეს სტრესია, ჩემო ძვირფასებო, ძალიან დიდი სტრესია. ასე რომ კომპანია ლივგუდმა, რომელიც გახლავთ ამერიკული კომპანია, სადაც არის ბიზნესი საშვილიშვილო და გაქვთ წვდომა ცნობილ ამერიკელ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორთან სრულიად უფასოდ, თქვენ შეგიძლიათ კონსულტაცია გაიაროთ და მისგან მიიღოთ რჩევები, როგორც აღვნიშნე, სრულიად უფასოდ. საოცარი ბიოდანამატები, რომელიც ამჟამად აქვს პლატფორმაზე ჩვენს უნიკალურ კომპანია ლივგუდს, რომელმაც უამრავი ადამიანი გამოაჯანმრთელა და დაამარცხა მეოთხე სტადიის ავთვისებიანი სიმსივნე, ეს საოცრება მოახდინა სწორედ ამ ბიოდანამატებმა, რომელმაც ასევე დაამარცხა დიაბეტი, ფსორიაზი, შფოთვითი აშლილობა, ნერვოზი, ფსიქოტომაზური მდგომარეობა, ვისაც აქვს და პრობლემები. ადამიანები, რომლებიც დაუბრუნდნენ ჩვეულ რეჟიმში ცხოვრებას და რომლებიც არიან მილიონობით ადამიანი ბედნიერი, გახარებული ფინანსური კუთხით, ამ ბიზნესით თუ ჯანმრთელობით. რა თქმა უნდა, ჩვენს პლატფორმაზე შემოდის აბსოლუტურად ყველაფერი, რაც კი ამაზონს აქვს. აბსოლუტურად. იურიდიული მომსახურება, ტურიზმი. რა თქმა უნდა, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, ბრენდული, ყველაფერი, აბსოლუტურად ტექნიკა და ავტომობილებზეც არის საუბარი. როდესაც თქვენ დარეგისტრირდებით, თქვენ ეს ბედნიერება და ფუფუნება გექნებათ, რომ 75%-იანი ფასდაკლებით შეიძინოთ ეს ყველაფერი.. გისურვებთ წარმატებებს და დროულ რეგისტრაციებს. დახმარებისთვის კი მომართეთ პირადში. წარმატებებს გისურვებთ.